თანამედროვე ალუბაში კომფორტი უნიშნულოვანი რამ არის. ტექნოლოგიური სიახლეები სულ უფრო იხვეწება და ჩვენს ყოველდღიურობაზე მორგებული ხდება. წარმოგიდგენთ რამდენიმე ინოვაციურ გამოგონებას, რომლებიც ცხოვრებას კიდევ უფრო გაამართლებს და შეცვლის. თვითმავალი სატვირთო მანქანები. Компания Auto აქტიურად ცდის ახალ ტექნოლოგიას, რომელიც გახდა შესაძლებელი სატვირთო მანქანების დამოუკიდებლად რეისში გასვლას. ამის შესაძლებელი იქნება საწვავის ეკონომია, სატრანსპორტო დანახარჯების და ავტოავარიების რაოდენობის შემცირება. ავტონომიური მართვის მოწყობილობაში შედის 4 ვიდეოკამერა, რადარი, ლაზერული ლოკატორი და მძლავრი კომპიუტერი, რომელიც აანალიზებს სხვა დანადგარების მიერ მიწოდებულ ინფორმაციას. პირველი თვითმავალი სატვირთო მანქანა კომპანია Auto 2016 წელს დადესტა. Сахе, როგორც საშვი და გადახდის საშუალება. Сахის გამოცნობის ტექნოლოგია სულ უფრო აქტიურად გამოიყენება ბოლო დროს ჩინეთში, როგორც უსაფრთხოების დარგში, ასევე მომსახურეობის სფეროში. ერთ-ერთი კომპანია, რომელიც საქმიანობს ამ მიმართულებით, არის პეკინური FacePlus. მის მიერ დამუშავებული ტექნოლოგიები ახდენენ ადამიანის სახის სკანირებას 83 წერტილში, რაც უზრუნველყოფს გამოცნობის მაღალ სიზუსტეს. Система уже გამოიყენება ფულის გადარიცხვის სერვის Alipay-ის მიერ, რომელსაც ჩინეთში 120 მილიონზე მეტი მომხმარებელი იყენებს. ჩინეთის ხელისუფლება ამ ტექნოლოგიას იყენებს ეჭვმიტანილი პირების ძებნის მიზნით. სამყარო ნაბახუსების გარეშე. ლონდონში უკვე ახლოს არიან ისეთი ალკოჰოლური სასმელის გამოგონებასთან, რომელიც მეორე დღეს ნაბახუსებს არიწვევს. ჯგუფმა, რომელსაც დებინატომი ხელმძღვანელობს, მიიღეს 6 ნაერთისგან შემდგარი ელემენტი, რომელიც ბენზოდიაზეპამთან სტრუქტურულად ძალიან ახლოს დგას. ალკოჰოლის შემცვლელს არ გააჩნია სუნი და თავისუფლად შეიძლება ნებისმიერ უალკოჰოლო სასმელში ჩამატება, როდესაც გამოფხიზლება მოგინდებათ, მხოლოდ სპეციალური წამლის მიღება იქნება საჭირო. რობოტი მოსამსახურე. რობოტი შიდა მოსამსახურის წინაპრად შეიძლება მტვერსაც როდიც მივიჩნიოთ, თუმცა მას შემდეგ მოთხოვნები გაიზარდა და იდეალური რობოტ დამხმარე ტუალეტის წმენდასთან ერთად დაბრაწულ ხვეზელებსაც უნდა აცხობდეს. რობოტიკოსები ერთგულად მიყვებიან საკუთარ პრინციპს. თუ ადამიანს რამე სურს, რობოტი ამას გააკეთებს და იაპონიის ტექნოლოგიურ გამოფენებზე სულ უფრო და უფრო დახვეწილი ქნილებები გამოხვდით.
მთავარი მიზანი იდეალური რობოტის განვითარებისას მისი სოციალურობა, ადამიანებთან კონტაქტისა და სიტუაციის მიხედვით ანალიზისა და შესაბამისი ქმედების უნარია, რაც მოითხოვს, რომ რობოტს დამოუკიდებელი აზროვნების უნარი უნდა ჰქონდეს. ეს კი ეძინახდება თავად რობოტის არსს. ერთი ბილეთი მარსამდე თუ შეიძლება. ამ წინადადების წარმოთქმას წუთი წუთზე ველოდებით მას შემდეგ, რაც 1969 წელს აპოლო 11 მთვარეზე დაიშვა. 1946 წელს კოსმოსის მკვლევარმა გერმანელმა მეცნიერმა დოქტორ ვერნჰერ ვონ ბრაუნმა წარმოადგინა საკმაოდ ზუსტად გათვლილი 70 ასტრონავტისაგან შემდგარი პროექტი მარსზე ექსპედიციისა. საერთოდ გასაკვირი იყოს ის დღესაც ტექნიკურად ყველაზე გამართულ, დაზუსტებულ და განხორციელებად პროექტად ითვლება. ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი ინტენსიურად მუშაობს ამ საკითხზე. შეიძლება ითქვას, რომ არა მარტო მეცნიერებისთვის, არამედ პოლიტიკოსებისთვისაც კი წითელი პლანეტის მონახულება დედამიწაზე ყველაზე მნიშვნელოვანი, ამბიციური და გრანდიოზული მიზანია.